გაქვს ერთი წუთი, რაც გინდა ის თქვი. შეყვარებული ხარ თუ გულნარჩენი, მარტო სული ხარ თუ გახარებული. ჩაატი ამ ერთ წუთს თქვი. მე ერთ წუთში შემიძლია ვილაპარაკო ჩემს საყვარელ საქმიანობაზე. წარმოშობით ვარ ფასანაურიდან, მთიულეთიდან. ფასანაურთან არის ერთი პატარა სოფელი ჩოხელთხევი. სადაც აი ჩვენი გვარი უცხოვრობს რა. ისე საერთოდ აი ჩვენ სოფელში რა არის ისეთი ბიჭები არიან, რომლებსაც უნდათ რომ ყავდეთ ესეთი მოტოები, მაგრამ თვითონ ამის შენახვა, ამის ყიდვა ცოტა ბევრად ძვირიჯდება. და ამიტომ დავდივარ ესე მარტო რა. გადავწყვიტე დღეს, ავდექი დილით, დავჯექი ჩემ მოტოციკლეზე, წამოვედი ფასანაურიდან და ჩამოვედი სულ რაღაც 4 საათში უკვე შატილში. ვაპირებ უცოში გადავიდე, უცო დავათვარიელო, ნახო სურათები გადავიღო და მე უკვე დავბრუნდები ისევ დღეს ფასანაურში.